ხანში შესულ ადამიანებს უფრო მაღალი რისკის ქვეშ მყოფ მიარიან ესე იგი თუ არ მათთვის რამე განსხვავებული რეკომენდაცია რამე რჩევა როგორ უნდა დაიცვან თავი იმის გარო ვთქვათ არ დაინფიცირდნენ ამ დაავადებით. როგორც მოგეხსენებათ, ამ ვირუსის შესახებ არაფერი არ იყო ცნობილი თავიდან, მაგრამ როგორც კი ის გახდა აქტუალური, თვით უკვე ჩინეთის მაგალითზეც შესამჩნევი გახდა, რომ კორონავირუსით დაავადებულთა შორის სიკვდილობის მაჩვენებელი გაცილებით მეტი იყო ხანდაზმულ ადამიანებში, ვიდრე სხვა ასაკობრივ ჯგუფებში. ამიტომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის განსაკუთრებული მოთხოვნა იყო ხანდაზმულ ადამიანებისადმი და ქრონიკული დაავადებებით შეპყრობილი ადამიანებისადმი, რომ გამოიჩინოთ სიკვდილის განსაკუთრებული ზომები, რაც მოიცავს სოციალური დისტანციის დაცვას, პირადი ჰიგიენის წესების დაცვას, პირადით ურთიერთობას საზოგადოებასთან. ეს კითხვაც ხშირად დაუსვამთ ჩვენთვის. თუ კი ვარ ჯანმრთელი, თუ კი შემიძლია შრომა, რატო ვარ რისკ ჯგუფში? დაბალი აქვს ხო შედარებით იმუნიტეტი ალბათ მერე რა. საერთოდ დაბალი აქვს ბავშვებსაც ხო იმუნიტეტი და ყოველთვის როდესაც ვირუსულ ინფექციასთან გვაქვს ხოლმე საქმე, ყოველთვის აღვნიშნავთ, რომ განსაკუთრებული მოწყვლადი ჯგუფები არიან ბავშვები და მოხუცები. ამ შემთხვევაში ბავშვები არ არიან მოწყვლადი ჯგუფში, უფრო მეტად ეს დაავადება საშიში არის ასაკობრივ ადამიანისათვის, ვინაიდან მაინც ითვლება, რომ მათ აქვთ დაბალი იმუნიტეტი, თან არის გარკვეული სისუსტე სასუნთქი სისტემაში, მათ სასუნთქი სისტემაში, როგორც არის ფილტვები და ბავშვების ორგანიზმი კიდევ არის სახი და მათ შორის ფილტვები ძლიერი და ადვილად ვერ ხვდება მათი დასნებოვნება. რაც შეიძლება ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებს, მათთვისაც განსაკუთრებით საშიშია და რეალურად ჩვენ საქართველოში თითქმის ესეთი გვაქვს ლეტალური შედეგები, რომ თანმხლები დაავადებები და პლუს კორონავირუსი. აი ამ შემთხვევაში რა რჩევები შეგვიძლია მივცეთ, თუნდაც ოჯახის წევრებს, იმ ადამიანებისა, ვისაც ქრონიკული დაავადების მქონე ვთქვათ ოჯახის წევრი ყავთ სახლში, როგორ უნდა მოიქცეს ერთი უშუალოდ დაავადებული და ასევე მათი ოჯახის წევრი? როგორც კვლევებით დგინდება, თვითონ კორონავირუსს არ აქვს ისეთი პათოლოგიური პროცესების განვითარების უნარი ორგანიზმში, უბრალოდ მას ძალიან კარგად შეუძლია იყოს ჩამრთველი მექანიზმი იმ ქრონიკული დაავადებებისა, რომელიც აქვს უკვე ადამიანს. აი ძალიან უაქტიურდებათ ის დაავადებები, რომლებიც მათ ქრონიკულად აწუხებთ და გარდაცვალების მიზესად იქცევა ხოლმე ის ქრონიკული დაავადება, რომელიც ადამიანს აქვს წლების განმავლობაში. რამდენადაც ახლა ჩემი დაკვირვებით შემიხედავს, საკმაოდ ყურადღებით ისმენს მოსახლეობა მათ მიერ მიმართ გაჟღერებულ რჩევებს და დიდი მონდომებითაც ასრულებს. განსაკუთრებით ვამჩნევი ამას ხანში შესულ ადამიანებს და ქრონიკული დაავადების მქონე პირებს. მათ ძალიან კარგად იციან ახლა უკვე არ მეგულება ადამიანი, რომელსაც კონდეს ინფორმაცია ამის შესახებ და ძალიან უფრთხილდებიან ოჯახის წევრებს და თავებს. ახლა რაში მდგომარეობს კიდევ შევაწუხებ თქვენს მსმენელს და დამატებით ვიტყვი, რომ ეს რეკომენდაციები რჩება უცვლელი და მოიცავს იმას, რომ უნდა დავიცვათ სოციალური დისტანცია, უნდა ვისარგებლოთ ქირურგიული ნიღბით, ერთჯერად ესეთი ნიღბი თითქმის არაფერს არ ცვლის. რთული გამოცდის წინაშე დადგა კაცობრიობა და მართლა სიყვარული გადაარჩენს სამყაროს. აუცილებლად უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და განსაკუთრებით უნდა გაუფრთხილდეთ ამ მოწყვლად ჯგუფებს. როდესაც ყავს ხანდაზმული ადამიანი ოჯახში, ნამდვილად უნდა მოვერიდოთ ისეთ ადგილებში სიარულს, სადაც შეიძლება ეს დაავადება შეხვდეს და თუ მაინც ადამიანს ნამდვილად
სრულად უნდა მოახდინოთ დისტანცირება ასაკიან ადამიანებთან, რათა არ მოხდეს მათი დასნებოვნება ამ ინფექციით, იმიტომ რომ შეიძლება ეს ძალიან ცუდად დამთავრდეს. აი, ხელის ჩამორთმევაზეც გითხავთ რაღაცა, რატო არ უნდა ჩამოვარდოთ ხელი? Ну, ახლა ხელის გული მოგეხსენებათ, არის ყველაზე დაბინძურებული ადამიანი, ადგილი მთელ ორგანიზმში, იმიტომ რომ ხელის გულით ვეხებით ზედაპირებს ხელის გულს აქვს თავისი, აი რაც ანაბეჭდკნის ეს ნაოჭები, რომლებშიც გროვდება ეს მიკროორგანიზმები და მათ ხელის გულზე ხვდება ის ოპტიმალური ტემპერატურა, ტენიანობა, რომლებიც რომლის პირობებშიც ისინი ძალიან კარგად გრძნობენ თავს და საკმაოდ დიდხანს ცოცხლობენ და ამიტომ არის რომ ხელის ვანის რეკომენდაცია არის უმნიშვნელოვანესი, რათა ჩამოვირეცხოთ ეს მიკროორგანიზმები, რომელიც ასე რომ ვთქვათ ძალიან კარგად გრძნობენ ჩვენი ხელის გულებს და თავს. სხვათა შორის არის აი ესეთი რეკომენდაცია, აი მოიცოდეთ რომ ესე იგი დაახლოებით 1 წუთის განმავლობაში უნდა ვიმანოთ ხელი გამდინარე წყლით, საპნით და არის გარკვეული ტექნიკა, რომლის შესახებაც არის პლაკატები, რომლის შესახებაც არის თვალსაჩინოებები და ამის გათვალისწინება აუცილებლად მოუწევს მოსახლეობას. ალბათ საჭირო გახდება სკოლაშიც ვასწავლოთ ბავშვებს ხელის ბანის ტექნიკა.